ოლიგარქის გუნდი პესკოვის ინსტრუქციას ნაბიჯ-ნაბიჯ მიჰყვება. ხელისუფლებამ კოორდინირებული კამპანია აამუშავა რუსული კანონის მხარდასაჭერად და კრემლის დავალების მიხედვით ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს, რომ რუსული კანონი რუსული არაა. ოცნებასთან დაკავშირებულ გვერდებზე გამოჩნდა დასპონსორებული პოსტები იდენტური შინაარსით და დეზინფორმაციით. რუსული კანონის პროპაგანდას ხელისუფლების დავალებით საჯარო მოხელეების ნაწილი სიპებსა და აიპებში გაფორმებულები და ზოგიერთ შემთხვევაში სკოლების დირექტორებიც ეწევიან. Ჩვენ ახავით ალბათ 4 წელში აი ამ ბანერებს, რომელიც ცელდებოდა, რომელიც გახდათ პირდაპირ დეზინფორმაცია და ტყუილი. ამობეჭდა და პარლამენტში შავა პაპუაშვილი დღეს იმ საინფორმაციო ბარათით მივიდა, რომელიც სოციალურ ქსელში ჯერ მხოლოდ ერთი დღეა გამოჩნდა. ოცნების რეაქცია მყისიერი და მკვეთრია. მართველი პარტიის გაღიზიანება ამ 4 წინადადებას მოყვა. რატომ არის რუსული კანონი რუსული? ქარტზე დასაბუთება სწორედ 4 პუნქტადაა წარმოდგენილი და როგორც ჩანს, იმდენად გასაგებად, რომ კამპანიამ პარლამენტის თავმჯდომარის შემდეგ ტრიბუნასთან საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერიც გამოიყვანა. მათ შემოგთავაზეს ეს სათაურის ჩათვლით 5 პუნქტი, 5-ვე პუნქტი დადასტურებულად არის ტყუილი. ვერც ერთ მათგანთან დაკავშირებით ვერ წარმოადგენენ, რაც მე მოუყევი ახლა საპირისპირო არგუმენტს. ვიდრე ბრძოლას ტრიბუნებიდან გააგრძელებდნენ, ქარდებთან დაპირისპირება ოცნებამ სოციალურ ქსელში საპირისპირო შინაარსის ქარდებითაც სცადა. სიტყვა რუსული გადახაზა და ევროპულით ჩაანაცვლა, თუმცა როგორც ჩანს, თავი გამარჯვებულად ამ სივრცეში მაინც ვერ იგრძნო. საინფორმაციო კამპანიამ რუსული კანონის საფრთხე სრულად გამოაშკარავა. კანონი ამკვიდრებს იმავე წესებს, რაც პუტინის რუსეთშია. წრად აცხადებს დასავლეთს, გამორიცხავს ევროკავშირში გაწევრიანებას და დაუცველს ფტოვებს რუსეთის წინაშე. ეს კანონი მტრად აცხადებს არა რუსეთს, არა ოკუპანტ სახელმწიფოს, არამედ შეერთებულ შტატებს, დასავლეთს, ევროკავშირს და შეერთებულ შტატებს და ნატოს უსაფრთხოების ქოლგის ქვეშ მოხდრის ნაცვლად ჩვენ ვკტოვებს პირისპირ ოკუპანტ სახელმწიფოს. თითქოს ომი რო თქვა, რუსეთში უკვე აპატიმრებენ, აქეთკენ მიდის ქართული ოცნება ამ კანონით და ამას უკვე ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა. გუშინ მთელი საერთაშორისო საზოგადოება და ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია იძახის, რომ ეს არის რუსული კანონი და ის არ უნდა მიიღოს საქართველომ და თუ ამ კანონს მიიღებს, ჩვენ დავკარგავთ ევროკავშირის წევრობის შანსს. საზოგადოება არ დაუშვებს წარსულში დაბრუნებას და მნიშვნელოვანი არის, რომ დავიცვათ ის მონაპოვარი, რაც ქართულ ხალხს აქვს და დავიცვათ ევროინტეგრაციის გზა. ეს კი ის ქარდია, რომელიც თავად ქართულმა ოცნებამ დაამზადა. თანაც იმ დღესვე, როცა მამუკა მდინარაძის ბრიფინგით რუსული კანონის ხელახალი ინიცირება გამცნო. ამ ქარს ახლა მერების, საკრებულოების წევრებისა და სკოლების დირექტორების Facebook გვერდებზეც კი შეხვდებით. როგორც ჩანს, პარტიამ დავალებას მყისიერად გასცა და საინფორმაციო ბარათის, ან თუ უფრო ზუსტად ვიტყვით, დეზინფორმაციული ბარათის გაზიარება მთელი საქართველოს მასშტაბით პარტიის ყველა წარმომადგენელს დაავალა. სქემა აი ფაქტმა გაშიფრა და მის მონაწილედ უკვე 220-მდე პირი გამოავლინა. ფორმულა სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის მოადგილეს დაუკავშირდა. რა მოგწონთ უშუალოდ ამ კანონ პროექტში, ქალბატონია? ყველაფერი, ჩემი თუ ყველაფერი გამჭვირვალე უნდა იყოს, იყოს ყველაფერი გამჭვირვალე. რატო ხარ წინააღმდეგი გამჭვირვალობის? ანუ ჩაგიგდეს ეს ფოტოსურათი, გადმოგიგზავნეს თუ ისე გაქვს? მას ნახა, შენ თუ იმისკენ მიდგას, რომ მე ვიღაცამ ეს ჩამიგდოდა, ნინო იცი რა, ეს შენ გააზიარე, ძალიან შემწდარ ხარ რა. მე ის ასე თქვა, ცოტა მაღალი თანამდებობის პირები ამ სურათებს თავად ტვირთავდნენ Facebook გვერდზე, ანუ სადღაციდან გადმოწერეს და ატვირთეს თავიანთ Facebook გვერდზე და შემდეგ უკვე არის ხოლმე თანამშრომლები ხრიდან ამ ფოტოს გადაზიარება. ესეთი პრაქტიკა გამოიკვეთა თითქმის ყველა რეგიონში. ყველა ესე შეთანხმებულად ამბობდა, რომ შემთხვევით წააწყდნენ ამ ფოტოს Facebook-ში. ეს ყველაფერი ემთხვეოდა მათ აზრს და ამიტომ გადაწყვიტეს, რომ თავიანთ გვერდზე აეტვირთათ ეს ფოტოები. იმისთვის, რომ რუსული კანონი მოქალაქეებს ევროპულად შეასაღოს, ქართულმა ოცნებამ მთელი ინტერნეტ რესურსი აამუშავა. პრო სახელისუფლებო მედია საშუალებებისა და ანონიმურად მოქმედი გვერდები ჩათვლით, სადაც კანონ პროექტის შესახებ 120 რეკლამა გამოქვეყნდა და რეკლამებულია ოცნების ლიდერების ციტატებიც და როგორც ოცნებას ჩვევია, კამპანია ოპოზიციის, მესამე სექტორის და დასავლეთის დისკრედიტაციასაც მოიცავს. ოცნების ინტერნეტსალისმევა ის ფედმა შეისწავლა. დაახლოებით 120 პოსტი არის დარეკლამებული, რომელებიც ეწინააღმდეგებიან, რომელთა მიზანიც არის, რომ საზოგადოება დაარწმუნონ, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს რუსული კანონი და ძირითადი ნაწილი არის დისკრედიტაციული ხასიათის. რა უჯდება ოცნებას და ქვეყნის ბიუ
უჯეთს რუსული კანონის ევროპულად გასაღების მცდელობა. ზუსტად დადგენა შეუძლებელია, თუმცა აი ფაქტის ცნობით მხოლოდ ერთ დღეში ამის ნით ოცნების მთავრობის ლიდერებმა $2,500 დახარჯეს.